უკვე მეოთხედ ახალგაზრდების ნიჭის წარმოსაჩენად და მათი შემოქმედების ფართო ასპარეზზე გამოსატანად მრავალჟანრობრივმა ფესტივალმა ფანარტი სტარტი აიღო. ბავშვთა და ახალგაზრდობის ეროვნულ ცენტრში ფესტივალი საავტორო და იმპროვიზებული კლასიკური მუსიკით გაიხსნა. ახალგაზრდა შემსრულებლებთან ერთად მსმენელის წინაშე შარშანდელი გამარჯვებული პიანისტი და კომპოზიტორი სანდრო ნებიერიძე წარსდგა. ფანარტი ხელოვნების 10 მიმართულებას მოიცავს. იგი 24 მარტს დაიწყო და 31 მარტს საზეიმოდ დაიხურება. ორი დავამატეთ სტეზილი, ქანდაკება, ანუ იდეაში დავამატეთ ისეთი მიმართულებები, რომელიც მიგვაჩნია, რომ ახალგაზრდებში დიდი პოპულარობით სარგებლობს, აგრეთვე სოციალური წელემებია. განსხვავება ალბათ ის არის, რომ წლევანდელი კონსულტანტები გაცილებით მკაცრები არიან. ისინი ცდილობენ, რომ რჩეულთაშორის რჩეულები აღმოაჩინონ. ავარჩიეთ ისეთი ახალგაზრდა კომპოზიტორები, რომლებსაც აქვთ შანსი, რომ მათი მუსიკა გახდეს პოპულარული, მათი მუსიკა შესრულება მოინდომონ არა მხოლოდ ახალგაზრდა, არამედ უკვე პროფესიონალმა მუსიკოსებმა. ეს ფესტივალი ყველა ახალგაზრდა ხელოვანისთვის აუცილებელია, იმიტომ რომ ეს ძალიან ბევრ ახალგაზრდებს უყვალავს მათ და აძლევს, რომ უფრო კაფეო დაინახონ თავიანთი შესაძლებლობები.